პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ, რომ რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენი ანალიზი რაც არის, ამ ანალიზის მიხედვით ეს არის ერთჯერადი გავლენები, რომელიც მოხდა ბრიტანეთის გასვლიდან გამომდინარე ევროკავშირიდან, რამაც გამოიწვია ევროს შესუსტება და დოლარის გამყარება და თავისთავად ესა ისახა ჩვენ ვალუტაზე, თუმცა ამავე დროს მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ჩვენს მოსახლეობას, რომ მაშინ იყიდონ ვალუტა, როცა ეს მაჭირდებათ და მაშინ გაყიდონ, როცა ეს მაჭირდებათ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მოსახლეობა გადაწყვეტილებებს არასწორ დროს იღებს, როგორც წესი ისინი ყიდიან ვალუტას ყველაზე ცუდ კურსში და აკეთებენ ამას პირიქით ასევე ყველაზე ცუდ კურსში და ძალიან გამოცდილი ვალუტის დილერებიც კი ხშირად აგებენ ვალუტის მოლოდინებზე ფულს. ამიტომ აღნიშნულ მოვლენასთან დაკავშირებით რაც მოგახსენეთ ესია და რაც ეხება თვითონ მოლოდინებს, მინდა ყველას თხოვო მაშინ მოახდინოს ვალუტის გადახურდაობა ერთ მხარეს ან მეორე მხარეს, როცა ეს მაჭირდება ყველანაირი მოლოდინების გარდა.